გადაცემი სპონსორია ქირურგის ეროვნული ცენტრის სპირთული მედიცინის დეპარტამენტი. ციფრული პეტკატე, რომლის დახმარებით უმცირესი ზომის სიმსივნის აღმოჩენა შესაძლებელია. დიღომი, ჩაჩავას 7, 577, 119, 119. მოგესალმებით, დღეს ორშაბათია და ჩვენი სამედიცინო გადაცემა თეთრი ორშაბათი კვლავ ეთერშია. მინდა გისურვოთ ბედნიერი და ჯამრთელი დღე, ვინც ახლა დღეს კვირას და საერთოდ მთელი ცხოვრება. მინდა გითხრათ, რომ ვინც ახლა შემოგვიერთ და ჩვენის დღევანდელი საუბარი ძალიან საინტერესო იქნება და სკრინინგს შეეხება. მოგეხსენებათ, რომ ნებისმიერი დაავადების და განსაკუთრებით ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობაში გადამწყვეტი როლი ენიჭება დაავადების ადრეულ დიაგნოსტირებას, დაავადების ადრეულ სტადიაზე და შესაბამისად პაციენტთა იმ კატეგორიაში, სადაც ამ დაავადებების დროული დიაგნოსტირება მოხერხდება, მათი გადარჩენის მედიანა მაღალია, სიცოცხლის ხანგრძლივობა, ასე და ექიმიც და პაციენტიც აი ამ ბრძოლაში, რასაც ონკოლოგიურ დაავადებასთან ბრძოლა ქვია, ყოველთვის გამარჯვებული გამოდის. საერთოდ ზოგადად მსოფლიოში ყოველწლიურად დღევანდელი ჩვენი გადაცემა, სანამ ვიტყოდ და მინდა გითხრათ, შეგახსენოთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა შეეხება ძირითადად სკრინინგს და შეეხება კონკრეტულად კოლორექტულ კიბოს. მინდა გითხრათ, რომ მსოფლიოში ყოველწლიურად კოლორექტული კიბოს მილიონამდე ახალი შემთხვევა დიაგნოსტირდება და დაახლოებით 500,000 ადამიანი იღუპება მსხვილი და სწორი ნაწლავის კიბო. ეს მსხვილი ნაწლავის ავთვისებიანი სიმსივნია, რომელსაც საქართველოში გავრცელების მიხედვით ამბობენ, რომ მესამე ადგილი უჭირავს. ეს ძალიან მაღალი პროცენტია. მინდა გითხრათ, რომ არც თუ ისე იშვიათად ონკოლოგები ვაწყდებით ფაქტს, როდესაც მიუხედავად ინფორმაციის მიცემისა, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც გარკვეული ჩართულობა ექიმის არსებობს ამ პაციენტის დაავადების მიმდინარეობაში, ძალიან შორსწასულ ეტაპზე ხდება ხოლმე დაავადებების დიაგნოსტირება. რას ემსახურება კონკრეტულად მსხვილი ნაწლავის სიმსივნის დროს სკრინინგი? და მინდა რომ ჩვენ ამ თემაზე სასაუბროთ, ჯერ წარგიდგინოთ ჩემი ორი არაჩვეულებრივი სტუმარი, ბატონი ლაშასილოგავა, კლინიკა ახალი სიცოცხლის პროქტოლოგიური მიმართულების ხელმძღვანელი, ზოგადი და ლაპარასკოპული ქირურგი, ონკოქირურგი და ენკოდოსკოპისტი, და ქალბატონი ირინა ელიავა, კლინიკა ახალი სიცოცხლის კლინიკური ონკოლოგი. მე სპეციალურად წაგარგიდეთ ორეთ, იმიტომ რომ როგორც წესი ამ სიტუაციაში პირველი სკრიპკა ყოველთვის არის ქირურგი, შემდგომში ვერთობი ჩვენ ონკოლოგები. და მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ბევრი სკრინინგ ცენტრი არსებობს, სადაც შესაძლებელია ამ დაავადებების დიაგნოსტირება, ცოტა მოიპოვება კლინიკები, რომელსაც თან აქვთ სკრინინგ ცენტრი. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებულია, იმიტომ რომ სკრინინგ ცენტრში განხორციელებული, დიაგნოსტირებული დაავადების შემთხვევაში პაციენტს ჭირდება ძალიან დიდი და ფართო სერვისი, რომელიც გულისხმობს რადიოლოგიურ კვლევებს, სხეულ თელ, რა თქმა უნდა, ქირურგიურ ჩარევას, საჭიროებს მთელ რიგ შემთხვევებში დაუშვათ რაღაც გარკვეულ ანალიზებს, რომ ლაბორატორიული კვლევის შედეგებს, შემდგომში სხეულ თერაპიას, ქიმიოთერაპიას და ასე შემდეგ. და ეს დიდი კომფორტი ალბათ პაციენტისთვის, როცა შესაძლებელია ყველა ამ სერვისის ერთ სივრცეში განხორციელება. მოდით მაშინ მივესალმოთ ჩვენს მსმენელს და ბატონო ლაშა, პირდაპირ თქვენთან დავიწყებ კითხვით: რა დაავადებაა მსხვილი ნაწლავის კიბო? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ძვირფას საზოგადოებას, ჩვენს მსმენელს. დიდი მადლობა რადიო იმედს ამ შესაძლებლობის მოწვევისთვის. და კიდევ ერთხელ ქალბატონინო, თქვენი საუბრით და ლურჯი მარტი, ეს მთელ მსოფლიოში ლურჯ მარტად წოდებული, ეს არის კოლორექტული სიმსივნეების ცნობადობის ამაღლების თვე. და ზოგადად რას მოიცავს კოლორექტული სიმსივნე? ეს მსხვილ ნაწლავის და სწორი ნაწლავის ლორწოვან გარზე ეპითელიუმის გადაგვარებას, ანუ გაკიბოვება ქვია. და მსხვილი ნაწლავის თირედი ანატომიური ექსკურსი მინდა გითხრათ, ანუ მოიცავს, ეს არის ბრმა ნაწლავის, ასრივი კოლინჯის, განივი კოლინჯის, დასრივი, სიგნური კოლინჯის სიმსივნეების. და სწორი ნაწლავი კიდევ იყოფა ორ ნაწილად, ეს არის ანალური არხის სიმსივნეები და სწორი ნაწლავის სიმსივნეები.
სხვადასხვა სეგმენტებად იყოფა და ნაწლავის სიმსივნის ერთობლიობას მოიცავს კოლორექტული კიბო. მე კი ვთქვი ორიოდე სიტყვა, მაგრამ ქალბატონ ირინა, ალბათ თქვენგან უფრო ინფორმატიული იქნება მოვისმინოთ, როგორია საერთოდ ამ სიმსივნების გავრცელება მსოფლიოში, ჩვენ წინ უსწრებთ, ჩამოვრჩებით, რამე სიკეთე გვაქვს თუ როგორ არის საქმე? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს, მეც ასე მადლობას გეტყვით ამ შესაძლებლობის, რომ ინფორმატიკულობა მოსახლეობაში ამ ძალიან მნიშვნელოვანი თემის მიმართ თქვენი გადაცემის მეშვეობით იზრდება. რაც შეეხება განაწილებას, ეს დაავადება საქართველოში, ისევე როგორც მსოფლიოში, ყველგან არის მესამე ადგილზე აუთვისებიან სიმსივნეებს შორის. არ ჩამორჩით, მაგრამ სამწუხაროდ არის მეორე ადგილზე, ისე საქართველოში, როგორც მსოფლიოში, სიკვდილიანობის მხრივ ამ დაავადებით. სამწუხაროდ ამ კუთხითაც დაწინაურებულია ეს დაავადება. სიკვდილიანობის მხრივ არის სამწუხაროდ მეორე ადგილზე. ირინა, როგორია განაწილება სქესში საერთოდ ქალები უფრო? არ ჩემი დაავადებების დროს არის გარკვეული სტატისტიკა. თითქმის თანაბარია, მაგრამ მაინც ითვლება, რომ კაცებში ცოტა უფრო ხშირად გვხვდება კოლორექტალური კიბო ვიდრე ქალებში. მაინც კაცებში უფრო ხშირად ხდება, მამაკაცებში უფრო ხშირად ხდება. ხო, საინტერესოა, იცით რა შესაძლოა ჩვენი საერთოდ გადაცემა ემსახურება, ასე ვთქვათ, ინფორმატიული ხასიათისაა და ჩვენ მოსახლეობას ვასწავლით, უხსნით იმ კლინიკური ჩივილების შესახებ, იმ რისკ ფაქტორების შესახებ, რაც შეიძლება გახდეს ამა თუ იმ დაავადების საწინდარი და რა შემთხვევაში უნდა გახდეს პაციენტი აუცილებლად ექიმთან მისვლადი. თუ შეიძლება თქვენ ორიოდე სიტყვით რომ ითხრათ, რა შეიძლება ჩაითვალოს მსხვილი ნაწლავის კიბოს რისკ ფაქტორებად? მსხვილი ნაწლავის კიბოს განვითარების რისკ ფაქტორები მრავალფეროვანია. ერთ-ერთი არის გენეტიკური წინასწარგანწყობა, დაახლოებით 20%. მე მგონი სიმსივნეებს შორის ერთ-ერთი მოწინავე ადგილზე დგას მსგავსი სიმსივნეები თავისი გენეტიკური დატვირთვით, ხო? გენეტიკური დატვირთვა აქვს, დაახლოებით ეს არის 20% და 5% აქედან არის ოჯახური პოლიპოზი, ესეთი დაავადება არსებს, ოჯახური პოლიპოზი. დანარჩენი რისკ ფაქტორები ეს არის ქრონიკული დაავადებები, მსხვილი ნაწლავის ქრონიკული დაავადებები, როგორც ეს კრონი, წყლოვანი კოლიტი, მსგავსი ტიპის ქრონიკული დაავადებები. აუტოიმუნურ დაავადებებზე საუბრობთ? კიბოს წინარე დაავადებად ითვლება და მათი მუდმივი მონიტორინგი ხდება ასეთი დაავადების მქონე პირებში. ასევე რისკ ფაქტორებში არის არაჯანსაღი ცხოვრების წესი. ეს არის ჭარბი ალკოჰოლი, ჭარბი თამბაქო. თამბაქო ყველგან ახსნას. კი, თამბაქო სამწუხაროდ რეციდივებშიც კი მაღალი რისკია, მკურნალობის შემდგომ თუ არის მწეველი ადამიანი. არაჯანსაღი ცხოვრება კვება, რა თქმა უნდა, არაჯანსაღი პროდუქტი, ფასტფუდები, წითელი ხორცი და ასე შემდეგ. მეტაბოლური დისბალანსის ჭარბი წონა ესევე ითვლება რისკ ფაქტორად. ეს არის ძირითადი რისკ ფაქტორები. რა შემთხვევაშიც გვმართებს მეტი ყურადღება და ეს არის ის ჯგუფი, რომელიც კიდე უფრო მეტად უნდა იყოს ჩართული სკრინინგში. გასაგებია, ძალიან ბატონ ლაშა, თქვენთან მაქვს კითხვა, რა სიმპტომები ახასიათებს მსხვილი ნაწლავის კიბოს, მაგრამ მანამდე მინდოდა მეკითხა, ხომ ვერ მეტყვით, რომელი სეგმენტის სიმსივნე არის უფრო მეტად გავრცელებული, დაუშვათ რვა ნაწლავის, იგმის, კოლინჯის თუ ასე შემდეგ? კი ბატონო, სტატისტიკურად კოლორექტულ სიმსივნეებში სწორი ნაწლავის კიბოს უკავია წამყვანი ადგილი კოლორექტულ სიმსივნეების შორის. და მე მოდის უკვე სიგმური კოლინჯი, განივი კოლინჯი, ასრივი და ბრმა ნაწლავი. ყველაზე ხშირად არის ეს არის სწორი ნაწლავი და მეორე ადგილზეა სიგმური კოლინჯის სიმსივნეები უფრო ხშირად. და რაიმე პროგნოზული ნიშანი ამ დაავადებებს შორის არსებობს? დაავადებებს შორის რა თქმა უნდა არსებობს და სიმპტომატიკაც კონკრეტულად რომელ მსხვილი ნაწლავის რომელ სეგმენტშია სიმსივნე ლოკალიზებული, იმის მიხედვით არის სიმპტომატიკაც. ძალიან დუნედ მიმდინარეობს ხოლმე და ამიტომ სიმპტომები ცოტა გვიან გამოვლინდება სიმპტომატიკა, როდესაც უკვე სიმსივნე დიდ ზომას ადროცა აღწევს, იქ გამოვლინდება პირველი ნიშანი, ეს არის ტკივილი. მერე ეს არის გამოხატული მეტეორიზმი, ყურყური, ტკივნეული მეტეორიზმი,
სისხლიანი გამონადენი დეფეკაციის შემდეგ და მის გარეშე. Და თვითონ დეფეკაციის გაძნელება არ შეიძლება. დეფეკაციის რითმის რა თქმა უნდა, დეფეკაციის რითმის დარღვევა ხდება განსაკუთრებით სწორი ნაწლავის ქვემო ამპულური ნაწილის, როდესაც არის სპინქტერთან ახლოს სიმსივნე ლოკალიზებული, მან და არის პირველ ეტაპზე არის სრუ დეფეკაციის, ანუ ტენეზმებს ვეძახი ჩვენ, ანუ დეფეკაციის სრუ სურვილი, ანუ პაციენტი მიდის, გონია რომ დეფეკაციის სურვილი აქვს, მაგრამ მიდის და ანუ დეფეკაცია არ ხდება, ანუ როდესაც ის არის სპინქტერში, ანუ მომჭერი კუნთია სწორ ნაწლავს აქვს და როდესაც იქ არის ინვაზირებული სიმსივნური პროცესი. და ძირითადი, როგორც გითხარით, ეს არის ძირითადი ტკივილი, მეტეორიზმი და უფრო მოგვიანებით ეს არის ზოგადი საერთო სისუსტე, ტონაში კლება. აი, ამასთან დაკავშირებით მეც მაქვს ჩემი გარკვეული შეხება კოლორექტულ კიბოებთან, იმიტომ რომ არსებობს კატეგორია პაციენტების, რომელთა პირველი კლინიკური ჩივილი უკავშირდება სრულიად სხვა მიზეზით ხდებიან ექიმთან. მაგალითად, ზოგადი საერთო სისუსტე, ადინამია, კანის და ხილული ლორწოვანის გამოხატული სიფერმკრთალე და ხდებიან ექიმთან, ჰემატოლოგთან, ანემიით. და ჩვენი დაავადებების განსაკუთრებით მამაკაცებში, იქ სადაც არ არის სხვა რისკ ფაქტორები, იგივე ჭარბი მენსტრუაცია, დაუშვათ მეძუძური დედა, ლაქტაცია, რაღაც გასტროინტესტინალური ტრაქტი, სხვადასხვა დაზიანებები, წყლულები და ასე შემდეგ. ჩვენ ყოველთვის ვეძებთ ხოლმე ნაწლავურ პრობლემებს და როგორც წესი შეჭიდულია ჩვენი ანემია გასტროენტეროლოგის კონსულტაციასთან, ენდოსკოპიურ კვლევებთან და ასე შემდეგ. ამიტომ აი ეს სკრინინგი, რაზედაც ეხლა ჩვენ დღეს შევიკრიბეთ ძირითადად საუბრად, რა სახის კვლევებს ითვალისწინებს ზოგადად და რა ასაკის მოსახლეობა შეიძლება იყოს ჩართული ამ სკრინინგში, თუ შეიძლება რომ მოგახსენებთ. ზუსტად სკრინინგის თემაც არის ის, რომ სიტყვასიტყვით გაცხრილვას ნიშნავს, ხო, სიტყვასიტყვით სკრინინგი და იმ ჯანსაღ პოპულაციაში ყოველგვარი სიმპტომების გარეშე ეს გარკვეულწილად რის ფაქტორებზე ვისაუბრეთ და ის ასაკის რის ფაქტორია უკვე 50-დან 70 წლამდე. გეხატებით, ჩაგეძიებით და ალბათ ირინას უფრო ექნება ამ კითხვაზე პასუხი. ბოდიში არ დაგავიწყდეთ. იცით რა მაინტერესებს? აი დაუშვათ ოჯახური ანამნეზი, როდესაც არის, მაშინ ისეც ასაკს ითვალისწინებს ამ ლაბორატორიული მონიტორინგის? სკრინინგი ითვალისწინებს 50-დან 70 წლამდე ჩართვას, მაგრამ გენეტიკური ფაქტორი და ოჯახური პოლიპოზი არ ითვალისწინებს, რომ მხოლოდ სკრინინგის ფარგლებში უნდა იქნეს გამოკვლეული არავითარ შემთხვევაში. ისინი ბევრად უფრო ხშირად გაცილებით ატარა ასაკიდან, ხო? ადრეული ასაკიდან. დიახ. კი ბატონო, მოკლედ რა შეიძლება სკრინინგი, ანუ 50-დან 70 წლამდე ქირურგიის ეროვნული ცენტრი კლინიკა ახალ სიცოცხლეში არის, ეს არის რეგიონალური სკრინინგი და არის ქალაქ თბილისის მერიის სკრინინგი, რომელიც აბსოლუტურად უფასოდ შეუძლიათ მოგმართონ ჩვენს კლინიკას. ანუ გადიან ეტაპებს, შემდეგ ეტაპებს ის არის, პირველი არის ფობ ტესტი, ესეთი აბრევიატურით, ანუ განავლის ანალიზი ფარულ სისხლდენაზე, დადებითი ტესტის შემთხვევაში გადაუდივართ შემდეგ. შემდეგ ტესტია ბატონო, ლაშა. მიმანიშნებელია, ასე ვთქვათ, უბრალოდ რომ ასე ვთქვათ, აუცილებლად პაციენტმა სპეციალისტის უნდა დაიცვას. ამ ხშირ შემთხვევებში ამართლებს ხოლმე და ამიტომაც რომ პაციენტი მივიდეს და ცნობადობა მივიტანოთ, რომ თუ ხარ 50-დან 70 წლამდე, აუცილებლად უნდა ჩაიტარო ეს ტესტი, იმიტომ რომ ამ ასაკობრივ ჯგუფში არის ყველაზე მაღალი სიმსივნის ჩამოყალიბების ეს ასაკი არის ეს პერიოდი. აი დაუშვათ, არ იყო ფარულ სისხლდენაზე ტესტი დადებითი, შემდეგ ეტაპზე არ გადადის პაციენტი? შემდეგ ეტაპზე რა ვცილებდა, ჩვენ რეკომენდაციას ვაძლევს, თუ დადებით რომც არ იყოს, თუ არის და თუ საერთოდ არაზრუნოს არ ჩაუტარებია ეს კვლევა, მაინც ვეუბნებით რომ აუცილებლად, კი არა, 40 წლის ზემოც უყელას რეკომენდაციას ვეუბნები, თუმცა უფრო დაბალი ასაკის პაციენტებიც არიან ხშირად. თუ 50-დან 70 წლამდე არის და უარყოფითი რომც იყოს, მაინც აუცილებლად ერთხელ მაინც უნდა გაიკეთოს ეს კოლონოსკოპია, ენდოსკოპიური კვლევა. მითუმეტეს თუ ჩივილი, თუ კლინიკური ჩევილი არსებობს. და ეხლა თანამედროვე პირობებში, მაშინ როდესაც აბსოლუტურად მოუწესრიგებელი კვებითი რეჟიმი აქვს საზოგადოების 99%, ეს ჩივილები, საჭმლისმომნელებელი ტრაქტის, იგივე რა თქმა უნდა, ნეტყურყური, მეტეორიზმი, დეფეკაციის გაძნელება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არის აბსოლუტურად ჩუმენება, როგორც მივხვდი, მსგავსი კვლევების ჩატარება. ნუ მეორე ეტაპზე რო გადავდივართ, იქ ენდოსკოპია კეთდება კვლევის დროს. რაც შეეხება ენდოსკოპიას, ეს ტარდება ბოლოთაობის, ასე ვთქვათ,
Olympus-ის EVX-X01 CV1500 ესეთი სერია ციფრული ბოლოთაობის აბსოლუტურად გამუჯობესებულია სხვა წინათაობის ენდოსკოპებისგან და მოიცავს აბსოლუტურად ახალი განათების ახალი განათება, TXI რეჟიმი გააჩნია, NBI რეჟიმი, რომელიც გულისხმობს, ანუ ლორწოვანი გარსის ფრაგმენტებს, ანუ სტრუქტურულად რომ დავინახოთ, ასე ვთქვათ, ცირე ზომის სიმსივნის აღმოჩენის საშუალებასაც კი იძლევა. ანუ ახალი თაობის აპარატურა, რომელიც საშუალებას გვაძლევს ცირე ინვაზიის შემთხვევაშიდაც კი და ცირე კერის არსებობის შემთხვევაშიდაც მაღალი პროცენტით აღმოვაჩინო. გააჩნია, ეს არის კიდევ დამატებითი, ეს არის ხელოვნური ინტელექტი, რომელიც ანუ დამატებითი დამხმარე საშუალება, რომელიც კიდევ დამატებით ჩარჩოში სვავს კვლევის დროს კონკრეტულად ამ მიდამოს მიაქციეთ ყურადღება. ანუ გვკარნახობს, ასე ვთქვათ. მეორე, ასე ვთქვათ, წარმოიდგინეთ, მეორე ენდოსკოპისტი რო იდგეს შენ გვერდით, ანუ მეორე ექიმი და დამხმარე, ასე ვთქვათ, ასეთი ტიპის რეჟიმები გააჩნია ახალ აპარატურასაც და ეს ოპერატორები აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანია ექიმისთვის, კლინიკისტვის, რომ დროულად და ადრეულად აღმოაჩინოთ ესა თუ ის პათოლოგია. ძალიან საინტერესოა და თავად გარდა ამ ენდოსკოპიური კვლევისა, რა სერვისები შეგიძლიათ რომ შეთავაზოთ კიდე ჩვენ პაციენტებს? ენდოსკოპიური მიმართულებით, რაც ვისაუბრე, არის კიდევ ბოლოთაობის განსაკუთრებით სწორი ნაწლავის ქირურგიის დროს ძალიან მნიშვნელოვანია მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფია, რა დროს რომელსაც ხშირად ვიყენებ და ამაზეც გამომახვილებ ქირურგიის ეროვნულ ცენტრ ახალ სიცოცხლეში არის ბოლოთაობის სიმენსის მოდელის მაგნიტურ რეზონანსული სამტესლიანი აპარატურა, რომელიც უშუალოდ ძალიან მნიშვნელოვანია სწორი ნაწლავის სიმსივნეების, ანუ სწორი ნაწლავის ვირგლის ქსოვილების, იქ ლიმფური სისტემის ვიზუალიზაციას და ეს მეტასტაზური დაზიანები რამდენად არის სწორი ნაწლავის გარეთ გასული, ამის ვიზუალიზაციაში კონკრეტულად ეს გამოკვლევა გვეხმარება და ძალიან მნიშვნელოვანია ეს დიაგნოსტიკისთვის. დიახ, ძალიან საინტერესოა. ქალბატონო ირინა, იცით რა მინდა რომ გითხოთ, რომ თქვენ ახსენეთ წეხან ოჯახური პოლიპოსი, რომელიც შემთხვევათა გარკვეულ პროცენტში ხდება ხოლმე საწინდარი ავთვისებიანი პროცესის განვითარების. და ეს ოჯახური პოლიპოზის დროს რამდენად ხშირად, თუ ალბათ უფრო ბატონლაშას ექნება ამ კითხვაზე პასუხი, რომ აი ოჯახური პოლიპოზის დროს მოვიდა პაციენტი, რომელსაც ჩაუტარეთ ენდოსკოპიური კვლევა, დაუსვით ეს დიაგნოზი, მოკვეთეთ ან არ მოკვეთეთ, ბიოპსია გავაკეთეთ და ასე შემდეგ და უხსნის ონკოლოგი, ან თქვენ უხსნით, რომ ეს არის ოჯახური დაავადება და აუცილებელია, რომ მისი ოჯახის წევრები, მისი ან მშობლები, ან შვილები იყვნენ ამ კუთხით გამოკვლეული. რამდენად აკეთებენ ამას ადამიანები? ინფორმირებულობის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, აკეთებენ. ოჯახური პოლიპოზის დროს, რა თქმა უნდა, ხდება ბიოპსიის აღება, რისკის შეფასება, მაღალი რისკების დროს უკვე ოპერაციულ ჩარევასაც კი მიმართავენ, მაგრამ რა თქმა უნდა, მთელი ოჯახი იკეთებს კოლონოსკოპიურ კვლევას და ისინი არიან მუდმივი მეთვალყურების ქვეშ, მინიმუმ წელიწადში ერთხელ მაინც არიან ისინი მეთვალყურების ქვეშ. და მიმართავენ გეგმიურად ექიმს. ან და ეს ასაკი, როდესაც თქვენ ურჩევთ, მინიმალური ასაკი რა არის, რომ ოჯახის წევრებმა დაიწყონ ეს გამოკვლევა? ოჯახური პოლიპოზის შემთხვევაში, ალბათ ახალგაზრდა ასაკი 18 წლიდან, ალბათ თუ არის ოჯახური, კი, ოჯახური პოლიპოზი თუ არის ამ შემთხვევაში ახალგაზრდა ასაკიდან, უკვე ისინი არიან შეიძლება აღრიცხვის ქვეშ, როგორც რისკის ჯგუფში კატეგორია, რომელსაც აუცილებლად ეკუთვნით. და აი როდესაც თუმცა ოჯახურის გენეტიკურად, მაგრამ ხომ შეიძლება რომ ეს დაავადება დაემართოს კოლორექტული კიბო ისე, რომ არ იყოს პოლიპოზი, წინ არ უსწრებდეს, ხო? კი ბატონო, შესაძლებელია. წინასწარ განწყობა, მემკვიდრულ წინასწარ განწყობაზეა ესეთ დროს საუბარი და ისინიც ჩვეულებრივ არიან სკრინინგის სკრინინგ ტიპის ადამიანები, რა თქმა უნდა, ეს ჯანსაღი პოპულაცია არის სკრინინგის მომეტებული რისკით, ასე ვთქვათ. მომეტებული რისკით. ანუ ეს მაგალითად ოჯახური განწყობა, რომელსაც აქვს, ეს არის ის კატეგორია, რომელსაც შეუძლია ჩივილის გარეშეც ჩაიტაროს ენდოსკოპიური კვლევა. ჩაიტაროს ენდოსკოპიური კვლევა.
Ძალიან რამდენად ხშირად მოდიან ზოგადად ამ სკრინინგ ცენტრში ადამიანები, იმიტომ რომ მე მახსოვს, ჩვენ გვყავდა არაჩვეულებრივი სტუმრები სკრინინგ ცენტრის, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობა, რომლებმაც არც თუ ისე სახარბიელო სტატისტიკა დადეს, მიუხედავად ესეთი სრულფასოვანი და გამართული ცენტრებისა, მაინდამაინც ადამიანები თავს არ იწუხებენ თავის ლაბორატორიულ კვლევებს. სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში ძალიან დაბალია მიმართვიანობა სკრინ, განსაკუთრებით კოლორექტორულ სკრინინგის შემთხვევაში, რასაც ვერ ვთქვით ზუზუს სკრინინგზე. ზუზუს სკრინინგის მიმართვიანობა მაღალია, ცნობადობაც მაღალია და შესაბამისად ზუზუს სკრინინგის ეფექტურობაც მაღალია. რაც რა თქმა უნდა გადარჩენადობაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს. რაც შეეხება კოლორექტორულ კიბოს, სამწუხაროდ თუ სწორად ვიცით 15%-ამდეა ჩართულობა მოსახლეობის. მე კიდე უფრო დაბალი პროცენტი მახსოვს, როდესაც ახსენეს, ახლობით ხო 11%-ია. კი, ძალიან დაბალი პროცენტია. ანუ იმ კატეგორიის, იმ ასაკის ადამიანების, რომელსაც ეკუთვნის მსგავსი სკრინინგი, მეკითხა მისლადობა არ მხოლოდ 11%. ხო, თუნდაც ამ უფასო კვლევაზე მოსვლას ძალიან დაბალია. მაშინ როცა 75% მაინც უნდა იყოს მოსახლეობის ჩართულობა სკრინინგში, რომ სკრინინგის ეფექტურო, სკრინინგი ჩაერთვას როგორც ეფექტური. ხო, რაც ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ ძალიან დაბალია, ამიტომ შესაბამისად მის ეფექტურობაზე საუბარიც გვიჭირს. იცით რა არის, ამის ძალიან მნიშვნელოვანი არის ალბათ ადამიანების ინფორმირებულობა. კი, აი სწორედ ამას ემსახურება ეს ვარდისფერი, იისფერი, ლურჯი და ასე შემდეგ თვეები, რომელიც გულისხმობს ადამიანების ინფორმაციის მიტანას, რომ ქვეყანაში არსებობს ცენტრი, არა მხოლოდ ერთი, რამოდენიმე ცენტრები და მე რამდენადაც ვიცი, ეს სკრინინგ ცენტრები მხოლოდ თბილის არფარავს, მაგრამ რეგიონებსაც და ძალიან ბევრ ადგილზეა, სადაც შესაძლებელია რომ მივიდეს პაციენტი და ჩაიტაროს ის გარდაუვალი ლაბორატორიული კვლევები სრულიად უსასყიდროდ, თან რაც მთავარია სრულფასოვნად და მაღალ ტექნოლოგიურად, რომელმაც შესაძლებელია რომ მისი დაავადება ძალიან ადრეულ ეტაპზე აღმოაჩინოს და მისი სიცოცხლე რეალურად გადაარჩინოს. სწორედ თუ ვინც ახლა გვისმენს და ვინც ახლა გვიყურებს, გადაეცით თქვენს მეგობრებს, ნათესავებს, რომ შესაძლებელია მსგავსი კვლევების ჩატარება, რა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და თუ კი თქვენი მიერ მიტანილი ინფორმაცია ვინმე სიცოცხლის გადასარჩენად გამოდგება, ეს იქნება თქვენს მიერ შესრულებული ძალიან სერიოზული მადლი, მინდა გითხრათ. ძალიან მნიშვნელოვანი. საერთოდ ზოგადად როგორია ამ დაავადებების მიმდინარეობა და პროგნოზი, ირინა? პროგნოზი მნიშვნელოვან წილად დამოკიდებულია სტადიაზე, რა თქმა უნდა. როგორც ყოველთვის. დამოკიდებულია სტადიაზე. ხუთწლიანი გადარჩენადობა პირველ სტადიის შემთხვევაში არის 90-95%-ამდე საკმაოდ მაღალია. მეორე სტადიის შემთხვევაში დაახლოებით 73%-ია ხუთწლიანი გადარჩენადობა, მესამე სტადიის დროს 45% და მეოთხე სტადიის დროს საკმაოდ დაბალია სამწუხაროდ ხუთწლიანი გადარჩენადობა. ანუ მთლიანად პროგნოზი დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად ადრეულ სტადიაზე აღმოვაჩენთ დაავადებას. როგორ ხდება პირველად ამ დაავადების დიაგნოსტირება და ეჭვის მიტანის შემთხვევაში გასაგებია, რომ უნდა შესრულდეს მორფოლოგიური კვლევა, პოზიტრონემრცული ტომოგრაფია, ასე შემდეგ და ასე შემდეგ? და როგორ ხდება მენეჯირება, ასე ვთქვათ, ქირურგიული ჩარევით ვიწყებთ, სხეული თერაპიით ვიწყებთ? არა, ზოგადად ამ დაავადების დროს. ზოგადად ონკოლოგიური დაავადების მკურნალობა არის კომპლექსური. მოიცავს ქირურგიას, ქემიოთერაპიას, სხეული თერაპიას, იმუნოთერაპიას, ტარგეტ თერაპიას და ასევე კოლორექტორულ კიბოს დროსაც. ეს არის კომპლექსური მკურნალობა, ეს არ ეხება ერთ კონკრეტულ სპეციალისტს, ამაზე მუშაობს მთელი გუნდი. ხშირ შემთხვევაში ტუმორბორდებიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ირჩევა ინდივიდუალურად მკურნალობა პაციენტზე. მაგრამ მკურნალობა ისევ და ისევ დამოკიდებულია იმაზე, თუ რომ სტადიაზე ვიპოვით ჩვენ ამ დაავადებას. შესაბამისად პირველ სტადიაზე ბევრად უფრო მარტივია და შესაძლებელია მხოლოდ ქირურგი და ქირურგიული ჩარევა აბსოლუტურად საკმარისი იყოს პაციენტისთვის და არ გაგრძელდეს შემდგომში. მას არ დაჭირდეს დიახ დამატებითი კვლევები. ანუ ამიტომ არის სკრინინგი კარგი, რომ რაც უფრო ადრეულია სტადია, მით უფრო მარტივია მკურნალობა როგორც პაციენტისთვის, ისევე როგორც ექიმისთვის და გამოსავალიც არის ბევრად უფრო კარგი და საიმედო. ამიტომაც გვაქვს მუდმივად აქცენტი ამ სკრინინგზე, რომ ადრეულ ეტაპზე ვიპოვოთ დაავადება. ნუ მესამე, მეოთხე სტადიის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უკვე აუცილებელია ისევე როგორც ქირურგია, ქიმიოთერაპია, იმუნოთერაპია, ტარგეტ თერაპიის თანამედროვე მოლეკულურ გენეტიკური კვლევები და ასე შემდეგ. ეს უკვე ინდივიდუალურად ხდება შერჩევა სტადიის და პაციენტის მდგომარეობის მიხედვით.
Nu, ramdenat mnișnolovani am dat adreuli aghmochena, ratkma unda amaze vrtselat visaubret, magram albat qopila iseti shemtkhoebits, rodesats struliat sva daavadebis da gamo, chatarebuli laboratoriuli kulebit echi ari khome mitanili. Soret mesqveli natlavis romeli me avtisebian simsimnedze da მე მაგალითად მქონია ასეთი შემთხვევა, რომ სულ სხვა მიზეზით მოსული პაციენტი სულ სხვა დიაგნოზით და ჰივილი რის გამოთაც ის მოხდა ექიმთან, იყო მხოლოდ სიმპტომური გამოვლინება და არა ძირითადი დაავადება. Შემთხვევით აღმოჩენილი. ძირითადად მომართვია ბევრი უმრავლესი, ბავშვად 10-დან 7-8 შემთხვევა მომართვა კონსულტაციაზე რომ მოგზანდებიან, ყველაფერ ამას უკავშირებენ. Ყველაზე გავრცელებული პათოლოგია პროქტოლოგიაში, არა ონკოლოგიურ პროქტოლოგიაში, ეს არის ჰემორაიდალური დაავადება. ჩვენ სისხლიან გამოდადენს. ესე მაგ დიდი ხანია იქ მოიტყვე. დიდი ხანია და ნუ მეაწერენ ჰემორაიდალურ დაავადებას. Და გამოკლევის დროს ზუსტად ის აღმოჩნდება, რაზეც დღეს შევიკრიბით და მიზანი ჩვენი რომ ზუსტად ის სკრინინგის თემა რო იყოს ინფორმაცია მივაწოდოთ და მე იმედი მაქვს რომ დღევანდელი ჩვენი აყოფნის შემდეგ ბევრს მივაძვის ამ ინფორმაციას და უფრო ამაღლდება ასე ვთქვათ ცნობადობა ჩვენს მოსახლეობაში და ადრეულად და დროულად მოგმართავენ და რაც შეეხება კორნალობის ქირურგიულ მეთოდებს აქ მსხვილი ნაწლავის ქირურგია და სწორი ნაწლავის ქირურგია ტაქტიკა ქირურგიული აბსოლუტურად განსხვავდება სწორი ნაწლავის დროს მულტიდისციპლინური მიდგომა ჭირდება იქ აუცილებლად ინიშნება ქიმიოსხივური თერაპია და მერე ქირურგიული ოპერაცია კეთდება შემდგომ. ეს რაც შეეხება ქირურგიულ ოპერაციას, ეს ოპერაციები ჩვენთან კეთდება მცირე ინვაზიური მეთოდებით, ანუ ლაპარასკოპიული მეთოდით. განსაკუთრებით სწორ ნაწლავის ქირურგიის დროს, მსხვილი ნაწლავის კონკრეტული სეგმენტის დროს, ირინა ექიმარა გურძანა პირველი მეორე სტადიის დროს შესაძლებელია ძველი ტრადიციული მეთოდის გარეშე, ანუ ლაპარასკოპიული მეთოდით გაკეთდეს ეს ოპერაციები, ნაკლებ ტრავმულია. ოჯახური პოლიპების დროს, როცა მხოლოდ პოლიპზია ლაპარაკი, მე ვიცი რომ მხოლოდ კოლონოსკოპი ოჯახური პოლიპების დროს ონკოლოგი ან პროქტოლოგი ან ქირურგი მართავს ხოლმე ამ პაციენტებს. სანამ ონკოლოგამდე ბატონო ოჯახური პოლიპოზი ანუ პოლიპოზი ითვლება, ну, როდესაც უკვე ის 100-ზე მეტი როცა არის პოლიპი სხვენ ნაწლავში, ეს უკვე პოლიპოზად ითვლება და აბსოლუტურად იქ მართვა რისკი უკვე ასაკი როცა მატულობს 40 წელს ზემოთ უფრო გადაგვარების ალბათობა, რომ პოლიპი გადაგვარდეს, ანუ გაკიბოდეს, ჩამოყალიბდეს სხვენ ნაწლავის კიბო მატულობს რა თქმა უნდა და ადრეულ ეტაპზე რა თქმა უნდა რასაკვირველია ენდოსკოპიური მეთოდით ხდება იმ პოლიპების მოცილება თუმცა ყველა ეს შემთხვევა ინდივიდუალურია და ინდივიდუალური მიდგომა საჭიროებს ჩვენ ახლა სამამდენიმე წუთი სარეკლამო ჭრა გვაქვს შემდგომში ჩვენს მეორე ჩართვაში უფრო სწორად მესამე ჩართვაში ყველი რაღაც შემაჯამებელი შეხვედრა რო გქონდეს ჩვენს მენელთან და სულ რამოდენიმე წამით გემშვიდობებით ბატონო